გეუნი. არა, ძმაო, აგრე თუ არ დავაფაჩურე მე რას უკეთებ ისა? როგორ თუ რა არის, კაცო? გავგიჟდი, კაცო. ეგეთი ხრინვა შეიძლება შენ შობალწაღლო შენა ამეხადა ტვინთავი, კაცო. კი არა ხრინავდა. სამსახურზე ოხრავდა დედა ენაცვალოს ამასა. ნარარირა ლა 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 ნარარირა. გაიქალო გაცუდი და რაცადე ძილი კაცო დინით ადრე ვარ. როდი გათენა კაცო, რამდენი ხანი ვიწექი კაცო. ჩემი ტელეფონი გადავიღოთ მაშინა. ვიმე? კოლა. რა იყო? რა გიმართა ბიჭო? რა მოგებიდა? ტელეფონი. კოლია? ტელეფონი ბიჭო. კოლია? ნანულას ტელეფონი გამამყოლია. ვაიმე ნახავს ყველაფერს. გეკვიკე მაგასაც. ოღონდ სანამ ეხლა აკარაკად გადავიქეცი, გამაგებინეთ აი ეგ რა ხდება იცოდე. არა ეხა შეთო საჭირო რავი ეხა. საჭიროა. დაიცეთ რა. დედო, ბილო. დედა შენი მიყვარს. არაფერი კაცო. რა დაუღზნა კაცო ამ ქალსა რომ ესა საჭიროა იმისთვის რომ ბალღი მალე ჩავიგოროთ კალთაში მეთქი ვა. შენ ბიჭო სულ გაგიშდი ჰა? როდის იყო შიშველი ქალის ყურებითა ბალღი ჩდებოდეს ბიჭო გამაგებინე. გოგო, აი ეგ მჭირდება მე რომ ნაყოფიერება ამიმაღალდეს, გაიგე? რაო? ეს რა გამახსენი ახლა მე შენ შემომიტრიალე ეგ ა? რა კიდე ერთი მითხარი? რა არის ამაში ცუდი მითხარი? ან კიდე ქალი სად მიყვება კაც ოფიციალური ნიშნობის გარეშე სად მიყვება რომ მიყვება? ესე იგი წავიდე? წავიდე წახვიდე. ნიშნობის გარეშე გამოკყევი ცოლადა და თუ არ მოგწონს წავალ გენაცვალი გავამართვი. ვინ არის ქალო ეს კაცი? რა უნდა დედა ჩვენისგან არ უნდა გადარდებდეს ესე იგი შენ. კაცო სტუმრად არის მოსული კაცი. შენ რა გადაგემართა რა გჭირს ბიჭო? ყოველ დღეს სტუმარი არ გამიგია. თედო ეხლა შეგან დაუკრე ფონში ნუ გადახვან. სტუმარი ჩემია და ჩემ სახლში გინდა დავპაიჟებ, გინდა არა. შენია და შენი იყო წავედი მე კარგი. აი ხედავ ეგ შენ შანაგინა ჩვენ კი არ გვაგინებს ხოლმე. მე ახლა მაგრამ ჰა დედა რა ხდება ხო მშვიდობა? აი მე მეტყობა აშვილო რამე მშვიდობისა. რა არის გო დღე და ღამე ხო არა გერია? მე არა, მაგრამ აი ეტყობა შენ ძმას აერია. ო, რას ამბობ ეხლა ჯერაც არ ერევია რა, გაგიკვირდე. შენ ეხლა ალბათ იმაზე ნერვიულობ რომ ეგა ნაწყენი წავიდა კაცო და ნუ გეშინი არაფერი არ მოუვა. სად მიდიხარ გო გათენდე ჯერ წესიერად. ვაი მე შენ საქმეს მიხედე შენა. ხო, მე ვიცი რასაც ვაკეთებ. რა აბა? გული ცუდს გიგრძნობს? ხო, ცუდს მიგრძნობს. ეგ აშვილო, რომელიმე ქალთან ეგდება და უნდა ყურით მოვათრიო სახლში. დაიცა, გოგო, დაიცა. ეგა გერმანიიდან ძალიან დარდიანი ჩამოვიდა დედა და გაერთო ცოტა გული გადააყოლოს, კაცო, უცოლო კაცი არის მაინც. რას ამბობ შვილო? ეგა ნახევარი საათი ვერ აძლებს ცოლის გარეშე. ვიღაცა რომ მამითრიო სახლში, ეგ მინდა ეხლა, ჰა? ეხლა შენ კიდე გაგიჭირდება რა, მაგისი გაბრავაჟება. მოგითრიოს და გაუგდებ ისევა, კაცო. ეხლა რომ მიდიხარ, აბა სად მიდიხარ? რანაირად უნდა გაიგო სად ეგ მე ვიცი. აი ადრე სად იყო ესა GPS ნავიგატორი, ჰა? სულ ვიცოდი შვილო, სად დაძვრებოდა ეს მამა შენი, ხო? რას ამბობ, ალო? ეხლა არ გადამრიო, იმასაც ეგრე კარდაკარ ეძებდი? არა, ეხლა თავისუფლად მიუშვებდი, როგორც უნდოდა იგრე. ერთხელა, აი უშანგას ცოლთან მივატანე. ნეტა გენახა, სახლის უკანა ტიტულები როგორ დარბოდნენ. თან ტაშტი ქონდა თაფარებული წინა და კალოშები ეცვა. ოღონდ ეხლა შემეშვიო, მე უბნებოდა და მეც აღარ ვიზამო. შეგისრულა პირობა? ხო, აი უშანგას ცოლთანა კი. აი რეებს მაპოლინები ეხლა წავედი დავიგვიანე ეხლა. რაცადე ქალო იმის ცხოვრება, ქალო ნუ ნუ შეშამე, ნუ. ჰა, ნუ მასწავლი ეხლა მე შენა, წავედი ეხლა, წავედი ხო. მე, აი მე. რა კაი რამეა მაგიდე დავატირე, ჰა. არა და ჩვენ დროსაც ხო შეეძლოთ გაეკეთებინათ. კვერცხი იყო, პურიც იყო კაცო, ერბოც იყო. რა არ აკეთებდნენ, ჰა? ოი! რომელი ხარ კაცო შენ, ჰა? ჰე. შენ თუ ისა ხარ, ვინც მე მგონია რა, შეიძლება ხო, ეგა ვარ. პაპა შენი, პაპის პაპა, კონსტანტინე შრატაშვილი. ე რა კაი რაღაცაა ბიჭო, შენმა ცოლმა მაიგონა. ყიყლიყო? ხო, არა კაცო, ეგ ადრეს იყო მოგონილი, ხო. შენ ახ რა გინდა? ხო არ უნდა წამიყვანო, ჰა? დედია ბიჭო მანდა. ბალგი კანს გასაკეთებელი ჯერა. რა იყო ბიჭო? რა ვერ გააკეთე, ჰა? უნდა შარწვინო მაგის და მაგის და ჩვენი გვარი. შარცხვენაზე მე მეუბნები კაცო, ჰა? მოგჭერი თავი მთელ შრატაშვილებს, ჰა? რა საგულისხმობ ერთი? რა საგულისხმობ და შენ აი ის არა ხარ, მე ფერეკლესა მეზარბაზნები არა ხამდაო. სირცხვილი თავმალავ შენი შთამომავალი რო ვარ. ო, მე ვიყავი. მე ვიყავი, მაგრამ ეგა მე ფერეკლეი დავალებით გავაკეთე ზუსტად, ჰა. ინგლისელი ინსტრუქტორი ყავდა დაქირავებული მეზარბაზნეებთან, ჰა. ო და თვითონ მითხრა რომ ამ მტერს უთხარიო რომ მე ფერეკლესა ვითომ მეზარბაზნები არა ხამსო. მოვიტყუე ეს მტერი დავცხე და დედა ხო, მოიცა კაცო. ანუ შენა მოღალატე არა ხარ, პროვოკაციაზე წამოვაგეთ მტერი. ო, არ ვიცი პროვოკაცია რა არის, მაგრამ მაგაზე წამოვაგეთ. მე ფიბრძანებითა. მე ფიბრძანებითა. მე ეგ რატო არავინ არ ათქვა? ვის უნდა ეთქვა ბიჭო? აქ იმდენი მტერი შემოგვესია რომ სადღა იყო მაგის დრო და ადგილი. ხო და ასე ჩამჩა მოღალატის სახელი. ავდგები ეხლა. ხო და მთელ სოფელ მოვდებ მაგ ამბავსა რომ მოღალატე არა ყოფილხარ შენა. ვინ დაიჯერებს ბიჭო მაგას ამანდა? აქა კიდე ვარ ჯერად და იციან, ხო. შენა ჯობია უშვილობაზე იფიქრო. ფიქრობ მაგაზე, ფიქრობ, ხო. აწი ეხლა კი. წადი ორმუღალოში. მანდა ცხოვრობს ერთი იუსუფა ქვია იმასა. ხო, უშვილობაზე მკურნალობს. წავალ, ხო, წავალ, მაცადე ცოტა ხანი კაცო მე, წავალ მეთქი გეუბნები, ხო. წავალ, ბიჭო, რა გაღრიალებს, ყოლა? გაიღვიძე, კაცო, გაიღვიძე. ვაიმე, გაგიჟდა მგონი ეს უბედური. ვაიმე. გაგიჟდი შენა. გაიღვიძე ყოლა. ვაიმე. სად არის ბაბა ჩემი, ჰა? ბაბა ჩემის ბაბასთანა კაცო, სად იქნება? ვაიმე. რა არის, დაგესიზმრა რამე? შენა მიდი, ყიყლიყოები შაწვი და დანარჩენსა მერე გეტყვი, ხო. ვაიმე დედა. ვა, დედი, როგორ მომაგენი აქ ან? რა იყო, რა გული გისკდება? გამოსალოცი ხო არა ხარ? მე მგონი გავხდი კიდევაც გამოსალოცი. რა იყო შილო, რამ შეგაშინა? მითხარი თუ ვინმე გაშინებს და დავამსგავსებ მიშენიასა. არა დედი, ამ დედამიწაზე შენ გარდა ჩემი შამშინებელი კაცი შვილი არ დარჩა. როგორ მამაგენი აქ? უიმე, მადუროს პოვნა არ გამჭირვებია და ეხლა შენი პოვნა გამიჭირდებოდა, ისე ტრამპი კი იბრალებს მე ვიპოვნეო, მაგრამ რაღაცა ძალიან კაი ხასიათზე ხარ შენა. რა თუნდა ვიყო ცუდ ხასიათზე, ან შენა რაც ჩამოგიშვია შვილო ცხვირი, ჰა? ეტყობა აი გუშინდელზე და რა შვილო. რა გინდა დედი, ბოლო-ბოლო გამაგებინე კაცო. კალთაში ხო არ ჩაუხდებოდი ემოციან შოთას. მამეშალა ნერვები და წამოვედი. აი შენ ეგრე გგონია რომ ეგრე ადვილად შემაბამს შოთა, შენ ვინა გგონი ვარ მე? აბა მე რა ვიცი დედი, იგრე თამამად დადიოდა ოჯახში რომ შემეშინდა გოგია არ ჩამინაცვლო იმეთქი. მერე თუ შეგეშინდა შვილო, ვერ ახკარი ერთი მუშტი სახეში, ჰა? მაშინ იქნებოდი შენ აი ტ***იანი ბიჭი. შენ არ გადაგახტი თავზე თორე. მე ვიცოდი რასაც ვიზამი. ისე მართალი ხარ შვილო. ეგა ჩემი სტუმარი არ იყო, მიხო სტუმარი იყო, რომელზე ამთავრებ შენ მუშაობასა. რავი, 1-2 საათში მოვრჩები რა. ხო, მე ახლა ერთი საქმე მაქვს. წავალ და მერე გამოგივლი და ერთად წავიდეთ სოფელში. რა საქმე მაქვს? ეხლა შენ უნდა გაბარო ანგარიშები. ხო, წავედი მე. კარგი, მიდი, ჰა. მოვაყევი კაცო ჯერა. აქ იჯდა, ხო, შენ სადაც იხარ ეხლა? აქა? ხო, მანდა. ხო და კიკლიკოებს აჭამდა. ძალიან მოსწონა გოგო, ეთქობა რაღაცებს უშვები შენ ამაგარსა მანდა, ჰა. მე ნეტ ერთი არ მოედებოდე რა. კაცი მკვდარია კაცო, თან ამდენი ხნისა მოშიებული იქნება, მაგრამ იქნება. მერე მოყევი კაცო. ხო, შენა ხო იძახდი პაპა ჩემიო, კალბასებს ჭამდაო სიზმარშიო. ხო, მაგრამ კალბასი რა უნდა იქ, ჰა? მე რავი კაცო, ზოგი ისია, ზოგი ესია. მოყევი კაცო, მოყევი რა, დემელია სულ. ხო, მოკლედ ჰა. მეო მოღალატე არა ვარ, კი არა და არც ყოფილვარ რო კაცო, ხო, პაპა ჩემმა მითხრა. ესაო სტრატეგია იყო, სტრატეგიაო. ტერი მავიტყვით, დავცხედე და შეცა დაიჯერია რა. რატომაც არა რა? მე კოლა, რაცა შენ ახლა არაფერისტი, ის იქნებოდა შენი დიდი პაპაცა. მე თქვენ არ იგრები ახლა მართლა. მე იმას ავიძახი კაცო, გერმანელებს ტანკი რო გაუწვალა კალბასებში პაპა შენმა, ჰა? დაადე კაცო, დაანებე თავი, მოყევი მეთქი ბოლომდე. არ არის ეგ შენი საქმე. ხო და რაო მერე? იორ მუგალოში უნდა წახვიდე უშვირობის წამალი იცისო იქაო იუსუფამაო. რაო? მართლა ბიჭო? ხო, მართლა. მერე ბიჭო, მაგითად დეგეწყო, რაში მაინტერესებს მე პაპი შენი სამბები მოღალატე იყო თუ არა? ვაიმე, თუ იუსუფამა მართლა გვიშველა, ვაიმე ვენ დაცვალე მაგასა. ვინ იუსუფას ელაცვალე გოგო შენ რა გუაგაგი? იქნება მოგატიჭრო თავი ძირში. ვერ ახარ ბიჭო, შენა კარგად ადექი ახლა და დროზე წადი იორმუღალოში რა. მოიცა კაცო ერთი ლუკმა შენ. რა ლუკმა კაცო, ანა როგორ გადაგდის ხელში აი ესე დროსა რა. გაიო, წამე მე თავი ოღონდაც არა. არა, როგორც აპასუხობს გოგო, ჰა? სად აგდია აქამდე ერთი, ჰა? მე შეეშვით ბატონო, შეეშვით ერთი დღეც კიდე. რა აზრი აქვს მითხარი? ამ გასის ცერემონიას მაინც არ ვაკეთებ და აზრი მითხარი რა არის? გააკეთ კანები და ვინ შემოვა და ეგ იქნება. ხო და ეხლა გვჭირდება ინტერნეტში რეკლამა რომ ხალხმა გაიგოს. ვერ ახვდები? მე უკვე დიდი ხანია ვეღარ ხვდები რა ხდება აქ, ეს თოს ვენაცვალე გამიგე? და საერთოდ თავი დამალებეთ რა ვაფშე რა. განებებული არა გვაქვს თავი. შენ გიშოვნია წახვიდე და კოლა მოგვიძებნო. ამას უყურე შენ. განებებული თუ გაქვს თავი, რატომ საქმე მაშინ მითხარი? ვაიმე, მოგელ ჯიფს შინ უმიდგეხარ იცოდე. თორე ინანებ. შენ რას გეტყვი იცი? მე უკვე ვინანე ბატონო. ვნანობ და კიდე ვინანებ, ხო? ზია, მანქანა მათხოვე რა. გაუმარჯოს. ბიჭო, რა მანქანა? და საერთოდ რო გირეკავ, სად ახარ აქამდე? ჰა, რატო არ პასუხობ? მოიცა კაცო, იუსუფასთან მივდივარ იმაში, იორმუღალოში, უშვილობა იცის, მაგრამ კურალობა ჯადოების მოხსნა. რა? სად მივდივარო? ვინ გითხრა ეგა? ვინა და პაპა ჩემმა, იმანა კონსტანტინემა, დიდმა პაპამა. მოღალატე რო იყო იმანა? მე ამანაც ეთერასავით დაიწყო ეხლა. არ იყო კაცო ეგა მოღალატე, არა, მე გიხსნით ყველაფერს და მათხოვე გოგო მანქანა კიდე შენ არა? მართვის მოწმობა რო არა გაქვს. რა თვიდა მართვის მოწმობა? გიგლა არის დღესა ქოროღლიშვილი და არ გამაჩერებს. ბიჭო, ტარებაც რო არ იცი. რა უნდა გოგო მანქანის ტარებას? ვიუ და ეგ არის, ჰა. დაიცა ეხლა სანამ წახვალ, ჯერა ვიდეო ჩავწეროთ რომ ვიხსნებით და მოიპატიჟე ხალხი და მერე წადი კაცო სადაც. მოიცა კაცო ვიდეოზე რა დიდი მათხოვე გოგო რა იყო შენ რა დაგიმართა რა. ესე იგი, ჩემი საქმე ფეხებზე გკიდია და თან კიდე მანქანას უნდა გათხოვო. ეგრე არ გამოვა კოლა. ჯერ დაჯექი მოდი ვიდეო ჩაწერე და მერე სადაც გინდა იქ წადი. ნუ გაიგო დავიწყეთ მიდი ჰა. ჯერა ტექსტი მოვიფიქროთ. ოიმე დედა, რა სამიჩემე კაცო ეს ინფლუენსერობა. მე არ ეთო რა. ხო სწორად ვქი ბიჭო. ჩემო კი, სწორი იყო. ხო, ბოლომდე ვიცი. მაგრამ მე ეკოლა. დავიწყოთ მიდი ჰა. ბიჭო, ვაიმე ჩემ თავის სამჩულს რატო ეგეთი კარგი ხელი მაქვს რა? რა მინდოდა მე შოპრად უნდა ყოფილიყავ მზარეული. ისე ცოლი რაღაც ჩემ ფეხებად მინდა საჭმელ მე ვაკეთებ. სადაც ჩემები დამირეცხავენ. მაგრამ იმ ამბავში არა რა, ცოლი მაინც საჭიროა ამი დედავატირი ამისა რა. უფ, ფუ რა სუნებია. შენ გააკეთე შვილო. მაგრამ აბა დაჯე დაგასინჯო ეხლა. მოგიკვდეს დედა. აი მეც უნდა აკეთებდე შენა, ჰა? რას ამოქალო? არ იცი რომ დღესდღეობით ყველაზე წარმატებული მზარეულები კაცები არიან. რა ვიცი, მე მამა შენისგან არ მახსოვს საჭმელი გეეკეთებინოს და საიდან მაიტანე ეგა? ხო და ეგე ჩემი გაკეთებული და აბა გასინჯე როგორია? ე არ მინდა შვილო, აი ბიზნეს ლანჩიდან მოვდივარ, კარგათა ვარ, ნაჭამიც და ნასვამიცა. რა ბიზნეს ლანჩი ქალო? სად დაიდიხარ ამ ხელა ქალი ერთი გამაგებინ? არა სხვა ვილები ვინ მოგცა, საიდან მაათრი? მაჩუქეს. შენ რა, მთლად გამოშტერდი შვილო, ჰა? ბიზნესი რომ მაქვს, შენ რა არ გახსოვს, მიხედვა არ უნდა, ჰა? კარგი, გავსინჯა. აბა ნახოთ ერთი როგორია. მიდი და აბა მერე ესეც დააგემოვნე, ესეც ჩემი გაკეთებულია, ძალიან მაგარია ესეც. რა გემრიელია. ნეტა შვილო შენა გოგო ყოფილიყავი და მარო კიდევა ბიჭი, ჰა? მაროზე უკეთესად აკეთებ შენა საჭმელებს. აბა რა სამო დედი? აბა დაფიქრდი ეხლა შენა. მე რო გოგო ყოფილიყავ და იმდენჯერ გავთხოვილიყავ რამდენი ცოლიც ამყვარდა. რა გამოიდოდე? მე მაგაზე ფიქრი არც მინდა. მე ესეც რა გემრიელია შვილო, ჰა? მე გერმანიაში ისწავლე საჭმელების კეთება. ო! ამ ჩემ ბოლო ცოლ არ უყვარდა საჭმელი კეთება და სულ მე მიწევდა ხოლმე. მე გასტდეს ეგა, ჰა? დროზე ვჭამოთ ეხლა და დროზე წავიდეთ სოფელში. მიდი აბა. მართლა გემრიელი რამეა. ჰა, კოლა, ისწავლე ზეპირადა ბიჭო. რო ჩავიხიდო ხოლმე? არა. მაშინაც ჩემი სიტყვებით ვიტყვი რა. არა მეთქი. დავიჭირე მოგელგე ხვეწები რა გამიშალე წავიკითხე. დაუჭირე, აუწიე ესე. წავიდა. ვენახიდან დაბრუნდი და სახლში უგემური საჭმელი და გახვედრა ცოლმა. არა, რამე სიახლე გინდა და გარემოს გამოცვლა. მაშინ მოდით კაფე შამოში. აქა დაგვდებათ მეგობრული გარემო, საოცრად გემრიელი კერძები და წყრალი მუსიკა. კაფე შამოდით. მომეცი ახლა გასაგები წავ. აღარ გოდა, ცოტა უფრო მხიარულად. ცოტა უფრო კი არა, ძალიან მხიარულად ეხლა მიდი. მხიარულად გინდა? ხო. გაშალე მიდი მოგენ. დავიწყე. წავიდა. ვენახიდან დაბრუნდი და სახლში უგემური საჭმელი და გახვედრა ცოლმა. არა, რამე სიახლე გინდა და გარემოს გამოცვლა. მაშინ მოდი კაფე შამოში. აქა დაგვდებათ მეგობრული გარემო, საოცრად გემრიელი კერძები და წყრალი მუსიკა. კაფე შამოთ მაგაზე დაწვდიე. აჰა, როგორი იყო წავედი ეხლა მე მომეც გასაგები. ხო, კარგია, ჰა და ფრთხილად იარე კაცო. ფრთხილად ვიგინები ხო, მამის მინე შენა. ერთი შეკითხვა მაქვს. ის არა ქვია, შუაში როა ეგ არის ტორმოზი ხო? მაგას ორი პედალი აქვს, ბიჭო, ავტომატიკაა ეგა. ხო, მოვახერხებ რამე საწავედი მე. მე არ უნდა მიმეცა რა. კაი, დროსია უკვე. ალავი თოა შენი ყურება რა იჯობია ეგ ტელეფონის ყურებასა მიყურე მე მერე რა. გიყურე მაგრამ მამბის და დილიდანა კაცო. სად წავიდა ეს ჩემისა? ისევ აქ ჩავიხედავ ნახავეთი რეები ხდება ქვეყანაზე და ერთი ვიყურეო. როგორ გავაკეთოთ 28 კერძიო, ორი ცალი სტაფილოს განაო. სულ დაუქნიე სამად. ჯერ სტაფილოს ერთი კერძი დედავატირეთ, ახლა 28. აი დედასა. ეგე რობოტმა ძაღლმაო, მარო. ნამდვილ კატაი უკვინაო. სულ დაგიჯდა მსოფლიო ბიჭო, რა დღეში ვართ. დაიცა, თომ დაიდო კაცო, შემოიხსენება რა ხადება, ჰა? აი დედასა მშვენიერი, წავარ ეხლა და შაუბერა ყოშიანათა. ხო, რამდენი ხანია არ დაგილევია, მონატრებული გექნება. რა გინდა ეხლა შენა ვერ გავიგე, რა სიკებინები მან და, ჰა? აი, მიდი რამე გაამზადე კოხტა ლამაზი რაცა მაქვს, რო ეგ მეზობლები იქნებიან და წავიდე. მიდი და შენ თვითონ არ ნახე. ნუ იბუტები შენ ამარო, ნუ იცი ხოლმე ეგრე უცნაურათა კაცო. ბიჭო, რა საქმეა ნუ იბუტები? იგე მზია ამბობდა რომ ეხლაო შამო ახალი რომანტიკული შეხვედრების ადგილად უნდა ვაქციო და შენ კიდენი არ მეპატიჟები. ერგი რა რომანტიკა აგითხრა და ეხლა შენ და ერთი გამაგები. რატომაც არ არა? კარგი რა. რა კარგი რა ბიჭო, არ მოგბეზდა მაგ მოგელასთან და კოლესთან ჩახე თქვა, ჰა? ერთხელ ხო შეიძლება რომ სხვანაირად მაიქცე შენა და მეც გამახარო. ადე მიდი ჩაიწვი. ხო, რა თემი ყურებ ეხლა მიდი გამაეწვე კოხტა და უნ წაგიყვანო ეხლა შამო, შამო მეტი რა ვქნა. არ კი გადაიფიქრო ეხლა. მიდი, კაცო, გადაიფიქრო. კოხტები ჩაიწვი. აჰა. დაიცა. ესეც გამასწოროთ. კეცე. ლამაზი გამოდის არა? მე ძალიან. მოგელ, შენ რა სიტყვი, ჰა? მე ფუი და ჯანდაბა შენა. არაფერი რო არ გესმის ამ ქვეყანაზე, არც რომანტიკა და არც ესთეტიკა. იმის საერთოდ როგორ გავყევი აი ამ კაცსა, ჰა? ქალო, მაგას მე მეკითხები ბაკურას ბიჭის ცოლსა. მე ეთო, მიდი რა, ის მუსიკა ჩართე წეღან რო ავარჩიეთ. დაიცა, კარგია. რა არის გოგო ეს? რა მუსიკაა ეს გამაგები ერთ-ერთი? ეს მუსიკა და კიდე ყვავილები კაცო? რიცად ჭონოკაბას გასვენებაზე და პანაშუთე მგონია თავი. მე მოგელ, ენა გააჩუმე, წადი საერთოდ სხვა რამით დაკავდი რა, ნუ წაწარმეტვინი ერთი. შენ რაც გეტყვი იცი? არცადაც არ წავალ მე და არც დავკავდები კიდე გამიგე? ამაზე ყურე შენ აქ. კარგი მზია, ეხლა ნუ იშლი ნერვებს. აი ხალხი რომ მოვა და რომ მოეწონება, მერე ნახე რომ შერცხება თვითონ. მაგიმედით იყავით თქვენ ორივე. მაგიმედით იყავით ბატონი, კი? გამიკუპეს, ბიზნესი დამიკუპეს, ბიზნესი. მარო. სად არიან კაცო ესე? რა ვიცი, არავინ არ აჩანს შვილოს სახლია და. მე მგონი გაიპარნენ და დაგვრჩა თითილო კაცმამულები და სახლკარი დედი. მე ენა გააჩუმე შენა. რაში მჭირდება შვილო თითი ლოკაშულების მამულები? ჩვენი არა ყოფნი ის. რა ვიცი აბა. გამარჯობა. გაგიმარჯობ. კოლა არ გინახიათ? ვიმე დიდი სანახავი მყავს ეხლა კოლა. დილიდანა ქალო გავიდა და არ მოსულა. რა იყო ნანულ? ეგეც ხო არ გაიპარა. ხედა ამ რა ბედი გაქვს? ჩემ და ვინ მიცა მაგი ბედი რომ ეგრე დეეკარგო იქ. კარგი ბიჭო, რა დროს ხუმრობა? აი მე სად ვეძებო კაცო ჰა? შამოში ნახე? ვიდეო ედო დილითა. არა კაცო, მანდ არ იქნება. იორმუღალოში წავიდა სამკითხაოთა ბალღზე და. იორმუღალოში რო არ წასულიყო, ეკითხა ჩემთვინ და ვასწავლიდი როგორ კეთდება ბალღი. ენა გააჩუმე რა და მიხედე შენ ცოლსა. ცოლსა კი არა და ცოლებსა. გამამივიდე აქ ექსპერტი. ნანულ, შენ აი თედოსა წესიერად ელაპარაკე. ხუმრობასაც რო ვეღარ იტან რა. ხო და წავედი მე და იხუმრეთ მარტუკებმა რა. კარგად ავიღალე რა ამასო. მიწა ბუციკი შვილო და ისვენე დედა გენაცვალოს და ისვენე შენა და ისვენე. ვა, კაცო აღარც იქოქება რა, ამის დავატირე. ეთქობა ბენზინი გამაინია. ესენი ხო ბენზინს არ ჩაასხამენ მანქანაში და ანეტა სადა ვარ მაგი დედავატირე ის მაგიც ვიცოდე ჰა. სარ დავიკოლგო ბიჭო, მაგრამ არა კაცო აღარ იქოქება ჰა. დავიძინებ და მაგი დედას ვატირე ხვალ გავაგრძელებ გზასა. რაღაცას ვიზამ რა. კიდე კაი ეს მაინც გადადის სიდენია რა კაია ბიჭო. წელი მეთქი. ოი დედა. ასე ვიქნები მაგი დედას ვატირე. მე მგონი მოვიდა ვიღაცა. თან გიამ გოგიას მანქანის ხმა ეტყობა სახლში მიეთრა. ვიმე, რა არის აბა ესა? ამდენი ნახვები აქვს კაცო ვიდეოებსა და არავინ კიდე არ მოდის. ვიზახდი მე ბატონი, ვიზახდი. ანუ ბატონო, მე ნიუზი არავინ, არ მოვა არავინ, გეუნებით მე რა. ძალიან კარგადაც მოვა. გოგო, წერენ მაინც რაღაცეებს, ა? რა კერძები გაქვთო, ნახევარზე მეტ სახელსაც ვერ ვიგებთო. ხაშლამა ჩაყარეთო. რა? ეს ვარ მე? ჭირი ეცეთ მაგათა რა, არაფერი არ უნდა აღირსო ამათ, არაფერი. რა კარგად ვიყავი კაცო? რა კარგად ვიყავი, ა? აწყობილი მქონდა და ნაფიგი მქონდა კახური მენტალიტეტზე ჩემი მელი და მოდიოდა ხალხი კაცო. მოვიდა ეს იევა და მაჭამა აქ ვაშლიები. რითი ხარ ერთი უკმაყოფილო, ჰა? ვინ მოვა გოგო აქ რომანტიკული მოხსნაზე გამაგებინი ერთი, ვინ მოვა? მიხო თუ მალო? მეტი არ გეტკინე თქვენ არაფერი. გთხოვთ მარიამ. საღამო მშვიდობისა. აი აქ დავბრძანდით ძვირფასო. აი მე. ნანა ჩქინ ცოტა რა ხდება რა? თუ შეიძლება თეთრი მშრალი ღვინო, სტეიკი და ერთიც ჯულიენი. მარიამ. მე ბროკოლის კრემ სუპი და ჯულიენსაც გავსინჯავ. ხო ხარჯი მაგარგად. ავოკადოს სალათსაც თუ შემიზილავთ სანამ ეს ცენტრალური მოვა. არა, გენაცვალე. მე წავედი აქედან სანამ გავგიჟდი, ვაიმე. მიხეილ. მეა. ესენი არ აპირებენ ჩვენი შეკვეთის გამზადებას? Just a moment. როდემე უნდა იყუროთ ეხლა ესე კაცო, მიდი მაიტანეთ რამე კაცო. ეხლავე ხო, ეხლავე. სიყვარულზე, ეთერაზე და ქორწინებაზე კრედიტი არ დაიძრა. მე თვითონაც არ ვიცი ხაპაი როდის გაგადრე. მიხო და მარო. შენი მანქანა მიეცი? არ იცის კაცო, მაგანა ტარება არ იცის. ნანელი, მთელი ზამთარი და ზაფხული აგერი მიხოს ნივაში იყო და იტარება როგორ არ ეცოდინება გოგო. შენ არ აცდი მიხოსა თორე პირწავარდნილი რომანტიკოსი არის. ეტყობა ლექსებსაც ასწერს და გვიმალავს. აი რომც ასწერდა შენ მაინც არ გეტყოდი, ვერ გაიგებ მაგაი. დედა მართლა შვილის კვება ბალღის კეთებასა. შვილი ბეზაურა მის დღემში მშიერი დადის და კი ყავს აგე. 7 ბიჭი და 2. რა ქენი იყავი მკითხავთანო? ვიყავი. აბა რა გასწავლა? იგეთი საკვები უნდა ჭამოო, რომელისაო ჩანასახის იდეას ატარებს. მაგალითადაო ხიზილალაო. ხიზილალაო? ხო. ამაი ნუ ეკითხები. აი, მენიუ გადახედეთ და შეუკვეთეთ. რა ხდება? რა არის? რა არის ბიჭო ეს? აი ეგეთ ქარაქუცობებ გემევექეცი ევროპიდან ბიჭო, აქ მოვიტანეთ. ეგეთე, ხედავ, როგორ ჩამიგვია შენი ბიჭი. რა ძალიან მაგარი კაცი ყოფილა ამას ვერ დაცვალე კაცო.